გორგილაძის 114 ნომერში მცხოვრებლები კორპუსის წინ დაგეგმილი 40-სართულიანი მრავალბინიანი სახლის მშენებლობას აპროტესტებენ. მოქალაქეთა ინფორმაციით, ტერიტორიაზე, სადაც პროექტის თანახმად რეკრეაციული ზონა უნდა მოწყობილიყო, მაღლები კორპუსის მშენებლობას იალჩინ გრუპი გეგმავს. აქციის მონაწილეები მერისგან განმარტებებს ელიან. გორგილაძის 114 ნომერში მცხოვრებლებს ბათუმის მერიასთან კიდევ ერთი მოთხოვნა აქვთ. კორპუსი, რომელიც 2013 წელს ბათუმის მერიამ, როგორც უკვე დასრულებული ობიექტი ისე ჩაიბარა, დღეს უკვე ამორტიზებულია. დაზიანებულია სახურავი, საიდანაც წყალი ჩამოდის, არ ფუნქციონირებს და იტყორება სარდაფში მოწყობილი ავტოსადგომი. წყობიდან არის გამოსული ლიფტი, მაღალ სართულებს არ მიეწოდება წყალი. მოსახლეობის თქმით, სახლი კომპანია პროგრესიო თხმა აშენა, ობიექტი მერიამ 2013 წელს ჩაიბარა. მიუმართეთ ქალაქის მერს, მიუმართეთ ხაბაძეს, ვის არ მიუმართეთ? აი ამ ტერიტორიაზე ჩვენ არავის არ მივცემთ მშენებლობის უფლებას. იმიტომ რომ აქ არის რეკრეაციული ზონა, ჩვენ როცა ვყიდულობთ ეს ჩვენ გაგვაფრთხილენ და არ იფიქროს ვიღაცას ვან დაგვაშინებს, აქ იქნება სისხლის ძრელი ბრძოლა. სანამ მოხდება მთელი ამბავი, მე მოვითხო მთავრობას, თხო მოედანი დაგვიგონ აქ, გზები გააკეთონ, განათება ჩართონ. სახლის ქვეშ არის წყალი, ძალიან დიდი, 2 მეტრო წყალია სახლის ქვეშ. არ გვაქვს განათება, განათებაზე ძალიან ბრძოლობთ. უნდა გვინდა რომ გარეთ გამოვდივარ საღამოს ხამპურზე, ხარაღაცაზე, არ მაქვს განათება, რომ ავიდეთ. პადიეზებში განათება საერთოდ არ არის. ლიფტი სული ჭედება, სული ჭედება 112-ის სახეში, გეგტარი ვარ. ყოველ დღე უძახით ლიფტი 112-ს. არასეულ სამუგანში გარი განათება, არასეულ შინ კორპუსის განათება, ამავდროულად ყველა წვიმის დროს იტყორება ავტოსადგომი, რომელიც არის სახლის ქვევით განთავსებული. პლუს ამას ემატება ის, რომ ირგვლივ უნდა ყოფილიყო პროექტის მიხედვით რეკრეაციული ზოლი, მაგრამ როგორც ხედავთ, ერთ მხარეს უკვე ათვისებულია მაღალსართულიანი შენობით, ხოლო მეორე მხარეს აჯარის ფარულობამ გადაწყვიტა ეზო ინვესტორთან იალჩინთან ერთად დაიწყო მშენებლობა მაღალსართულიანი სახლის, რომელიც თავიდან ბოლომდე დახურავს და დაშთილავს ამ სახლს.